მოგესალმებით მეგობრებო თქვენი მყოფები თარხზები დილერი და მე გახლავართ გიორგი დღევანდელ ვიდეოში არ განვიხილავთ არანაირ სტრატეგიებს, ფინანსურ რჩევებს და ასე შემდეგ. ამ ვიდეოში მხოლოდ და მხოლოდ მოგაწოდებთ ინფორმაციას, რომელმაც თქვენ და შეგიქმნათ გარკვეული სურათი იმის შესახებ, თუ როგორ მუშაობენ ფინანსური ინსტრუმენტები, კერძოდ ამ შემთხვევაში криптовалюტები. დღევანდელი ვიდეოს თavari gmiri იქნება Vitalik Buterin, რომელიც წარმოადგენს ყველასთვის კარგად ცნობილ криптовалюტა Ethereum-ის თანადამარცხებელს, იგი ასევე წარმოადგენს Ethereum-ის საკმაოდ დიდი რაოდენობის კოინების მფლობელს. და ამის გამო იგი გახდა პირველი ყველაზე ახალგაზრდა კრიპტო მილიარდერი ზუსტად აღნიშული ბულრანის განმაულობაში თუმცა რა თქმა უნდა ამაში ცოდი არაფერი არ არის გასაგებიც არის რატომ გახდა ბუტერი ასეთი მდიდარი შენ გვაინტერესებს სრულიად სხვა საკითხი და სწორედ ამ თემაზე მინდა გესაუბროთ. ვიტალიკ ბუტერინი ეთერიუმის გარდა წარმოადგენს ShibaInu's. ერთ-ერთ ყველაზე დიდ ჰოლდერს, მის აქტივებში შედის ShibaInu's MC-ის 40% ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ერთ ადამიანს გააჩნია Shiba Inu-ს მთლიანი მოცულობის მთლიანი MC-ის 50%. ასევე, იგი ფლობს, sagt maud, bearer криптовалюტას დაახლოებით 1000-მდე სხვადასხვა token-s და coin-s, sagt maud, დიდი რაოდენობით. რა თქმა უნდა, холдерობა არ წარმოადგენს არც დანაშაულს და არც მორალური კუთхиt არ არის. თუმცა ამ შემთხვევაში ცოტა სხვა სურათი გვაქვს, რადგან ბუტერინმა თავის დროზე 4 მილიონი დოლარის ინვესტირების შედეგად, როდესაც შიბაინუ ახალი გამოსული იყო, იყიდა აღნიშნული криптовалюტის emissis 50% და ამ ყოლაფრიდან, ანუ ინვესტირებული 4 მილიონიდან მან გააკეთა 13 მილიარდი დოლარი იმის ხარჯზე რომ მან შეიძინა Shiba Inu-ს საერთო MC-ის 50%, აღნიშნულ პროცესში რა თქმა უნდა ფასი აქტიურად იზრდებოდა, რამაც გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი დამწები ინვესტორების მხრიდან. როგორც ყოველთვის ვიცით, რომ დამწები და გამოუცდელი ინვესტორები პირველ რიგში უқуრებინ იმ криптовалюტას, რომელიც იზრდება. ამის შესახებ ჩემს წინა ვიდეოში ვისაუბრე, თუ ჯერ არ გინახიათ, აუცილებლად გადადით და უყურეთ მას და სწორედ იმის გამო რომ Puterinma aktivurat dai tsqo aghnishnuli kriptovalutis <muchos> shesqidva, am qualaperts moqva jajquri reaktsia, aman gamoiqzia interessi damqeb investorebshi, romlebmats kide upro metat gazardes aghnishnuli kriptovalutis fasi imis gamorom upro met da met tanxebs debdnen Shibainus saqidlat. Shesabamisat megobrebo, Puterinma 4 million dolari dan moaখেরqa 13 miliardi dolaris gaketeba, kholo rigiti investorebi sakmots didma nazilman dakarga taviantie aktivebi, imiton rom Shibainu საკმაოდ ძრაფად გამოიზარდა, ასევე ამზრდას მოყვა საკმაოდ ძრაფი დამპი, შიბაინუ გამოიზარდა დაახლოებით 3000%-ით, რით შემდეგაც ფაქტობრივად 50%-იანი კორექცია ქონდა, ანუ ის ადამიანები, რომლებმაც იყიდეს საკმაოდ მაღლა, დაკარგეს ფაქტობრივად საკუთარი თანხების უმეტესი ნაწილი და შესაბამისად გაამディდრეს ამით ვიტალი კბუტერენი. რა თქმა უნდა მე არ ვიძახი რომ ვიტალიკ ბუტერინი არის ცუდი ადამიანი რომელმაც მოატყვა ჩვეულებრივი დამწები ინვესტორები რა თქმა უნდა ასეთი რამ არ მომხდარა მან უბრალოდ იყიდა აგნიშული კრიპტოვალუტა საკმაოდ დიდი რაოდენობის თანხით თუმცა ამ ყოლაფერმა სამომავლოდ გამოიწვია აქტივის საკმაოდ სწრაფი ზრდა და შესაბამისად ასევე სწრაფი დაფი რადგან მოგების ფიксаცია დამწები ინვესტორებისგან განსხვავებით ბუტერინმა ძალიან კარგად იცის როდის უნდა გააკეთოს ტრეიდინგის სწორედ ასეთი პრინციპით მუშაობს ამაში გასაკვირი არაფერი არ არის და მომავალში, შესაძლოა, ასეთი დამწები ინვესტორი გადააცყეთ სიყიდოს რაიმე კრიპტოვალუტ, რომლის შესახებაც არანაირი ინფორმაცია არ აქვს. უნდა გაიხსენოს ის მომენტი, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც მილიონობით დოლარს დებენ აქტივებში. მის შედეგათაც დაბალი კაპიტალიზაციის კრიპტოვალუტები ძალიან სწრაფად იზრდებian და შემდეგ აღნიშნული ტრეიდერები თუ ინვესტორები საკმაოდ დიდ მოგებას აკეთებენ, ხოლო ჩვეულებრივი რიგითი და გამოუცდელი ინვესტორი თავის ფულს კარგავს. მოკლედ მეგობრებო, ამ ვიდეოში მინდოდა გადმომეცა ის აზრი რომ კრიპტოウォლტები საკმაოდ სარისკო აქტივებია, მათში ინვესტირება საკმაოდ რთული არის. მიუხედავად იმისა რომ შესაძლოა ამ ეტაპზე ასე არ გაჩვენებოდეთ, ძალიან ბევრი წურილმანი ფაქტორი არის გასათვალისწინებელი, რომლის შესახებაც არ ვიცით და მხოლოდ-და-მხოლოდ გარკვეული პერიოდის შემდეგ გგებულობთ, მაგალითად თუნდაც გავიხსენოთ ის მომენტი როდესაც 일ონ ماسკმა იყიდა ბიტკოინი იანვარში და ამის შესახება უკვე გითხრა თებერვალში, როდესაც ფასი დაახლოებით 50 პროცენტით უკვე გაზრდილი იყო, რომაც კიდევ დამატებით გამოიწვია ბიტკოინის ფასის ზრდა და შესაბამისად ვიხილათ ახალი ისტორიული მაქსიმუმები. ასეთი რაღაცები, მეგობრებო, ძალიან ხშირად ხდება, არამხოლოდ კრიპტოウォლტების სამყაროში, არამედ სხვა ფინანსურ ინსტრუმენტებშიც. ამიტომაც მე მინდოდა რომ გაგეგოთ, როგორ მუშაობენ მილიონერები და როგორ აკეთებენ ისინი ფულს ჩვეულებრივ რიგით ინვესტორებზე. თუ კი მოგეწონათ აღნიშნული ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი BitDillery. რა თქმა უნდა, ყველა სასარგებლო ლინკები იქნება აღწერაში. მე კი ამით დაგემშვიდობებით. შევხვდებით ძალიან მალე. დროებით.